საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით, დღეს ჩვენ წავიკითხავთ ოტია იოსელიანის მოთხრობას ვირის ჭკუა. თუ დაუკვირდებით სიტყვას ჭკუა, გამოდის რომ რაღაცა ჭკუა გონებას უკავშირდება და თუ ჭკუა იქნებ ჭკვიანზე იყო, იქნებ ჭკვიან ვირზე იყოს საუბარი. ნახოთ, ამ ჩვენს მოთხრობაში ვირი ზედმეტად ჭკვიანია თუ რატომ ქვია მოთხრობას ვირის ჭკუა? რითი გამოირჩეოდა მისი ჭკუა? რომ სათაურადაც კი შემარჩიეთ. იყო ერთი ოჩანი ვირი. ოჩანი ნიშნავს ჯიუტი, გაუგონარი. აი თივასა და შვრიას კარგად გეახლებოდათ. ანუ ჭამაში საკმაოდ მარტი ბრძანდებოდა თურმე. მარტი სწრაფი, გემრიელად გეახლებოდათ თივასაც და შვრიასაც. მაგრამ პატრონი ურიკაში რომ შეაბამდა, მიასობდა ფეხს და ნაბიჯს ვეღარ გადაადგმევინებდი. მომბეზრდა პატრონს მისი ოჩნობა, სიჯიუტე. ჰკრა ერთ დღეს წიხლი და სახლიდან გააქტო. ვირი არის მოშინაურებული ცხოველი, რომელსაც ყოველთვის იყენებენ ხოლმე დამხმარე საქმიანობისთვის, აკიდებენ ტვირთს, ხურჯინს გადასადიზად, გადასაზიდად, შეაბავენ ურიკაში, შეშით დატვირთულ ურიკაში. მაგრამ ჩვენს ვირს ეს შრომა არ მოსწონდა. ქერის და შვრიის ჭამას წრას საკმაოდ ეგემრიელებოდა, მაგრამ შრომის დროს მეტად ზანტი აღმოჩნდა. ანუ მიასობდა ფეხს, ნიშნავს, როგორც ლურსმანს დავაჭედებთ კედელზე და მისი ამოღება საკმაოდ ძნელდება, ასე გააჩერებდა ფეხებს ერთ ადგილზე და მისი ადგილიდან დაძვრა საკმაოდ ძნელი იყო. მიასობდა ფეხებს. და როგორც ნახეთ, ჩვენს პატრონს მობეზრდა ბოლოს ეს ოჩანი, ჯიუტი ვირი და გააგდო სახლიდან. წავიდა დევნილი ვირი და სანამ მინდორში ბალახი და ტყეში ფოთოლი იყო, თავი როგორმე გაქონდა. ანუ სანამ ის სეზონი, წელიწადის ის დრო იდგა, სადაც სანამ შეეძლო ბალახით ეკვება მინდორში და ტყეებში ფოთლები ჯერ კიდევ შერჩენილი იყო, მანამ ბედნიერად იყო ასე თუ ისე, იმიტომ რომ იკვებებოდა, არ შიოდა. ხოლო როდესაც უკვე დათოვა, ანუ დამოახლოვდა ზამთარი და ზამთარში თოვლით დაიფარა მინდორველი, ტყეებში ფოთლებს, ფოთლოვან ხეებს, როგორც ვიცით, ფოთლების ცივა და ფაქტურად ცალიელი, შიშველი ხეები იყო შერჩენილი, დარჩა ჩვენი ვირი მშრიელი, ამიტომ მიადგა ისევ პატრონს. პატრონმა იფიქრა, ალბათ ჭკუას ისწავლიდა, შეუშვა თავლაში და დაუყარა თივა და ქერი. თავლა არის ცხენების სადგომი. ანუ შეიყვანა ისევ თავლაში, შეუნდო, აბადია ის სიჯიუტე და ოჩნობა, ის სიზარმაცეც და დაბრუნებული ვირი მიიღო პატრონმა, ერთხელ უკვე მიიღო. ნახოთ შემდეგ კიდევ თუ მიიღებს და ან როგორ გაგრძელდება მოვლენები. შეიყვანა და უპატრონა, მიიღო როგორც შიერი, დააპურა თავლაში, შეიყვანა, ბინა გამოუყო სასწრაფოდ და ნახოთ ახლა როგორ მოიქცევა ჩვენი ვირი. ისწავლიდა თუ არა უკვე ვირი ჭკუას? მას შემდეგ, როდესაც მოშივდა და ნახა, რომ პატრონის გარეშე მას ცხოვრება გაუჭირდებოდა, თავად მოადგა პატრონს კარზე. ერთხანს, სანამ ის გასაჭირი აღსავდა და ჭლედი იყო, ჭლედ ნიშნავს, ანუ მსუქნად, კარგად ჭამდა, ჭაპანსაც ეწეოდა. მაგრამ როცა კვლავ გასუქდა, ისევ დაიოჩნა, ვიმეორებ, ანუ გაჯიუტდა. ანუ სანამ ჭლედი იყო, ჯერ კიდევ მსუქანი არ იყო, მანამდე თავის მოვალეობას კარგად ასრულებდა, ესე რომ ვთქვათ, ეხმარებოდა პატრონს შრომასა და საქმიანობაში. მაგრამ მერე უკვე როდესაც გასუქდა და მოიკიდა ფეხი, მოიმაგრა, ისევ დაიწყო სიჯიუტე. პატრონი გაბრაზდა, დურთა წიხლი და კვლავ გააგდო. დურთა ესეთი გამონათქვამი, ანუ ამოკრა. ანუ ერთხელ უკვე გააგდო პატრონმა ამას წინათ, მაგრამ შემდეგ ისევ დაიბრუნა
მიიღო განგაგდებული და ეხლა ვირმა მაინც ვერ გამოიყენა ეს ჭკუა, ვერ განიცადა და ვერ გაიხსენა ეს გატარებული დღეები, რომელიც პატრონის გარეშე შიმშილით მოუწია ტყეში ცხოვრება და ველად გაჭრილს და მაინც ისევ სიჯიუტეს განაგრძობდა. ახლა ნახოთ რა ხდება, როგორ გაგრძელდება. შუა ზამთარია. ვირი კი არა გარეთ ძაღლი არ გაიგდება. ესეთი ხატოვანი გამონათქვამი არსებობს, ძაღლი გარეთ არ გაიგდება, ეს იმაში ნიშნავს, რომ ძალიან ცივა, ძაღლიც კი ეწოდებათ გარეთ გასაშვებად, არადა ძაღლს ხომ აბარია დარაჯის როლი, ანუ შეასრულოს ის ფუნქცია, რომ პატრონს უდარაჯოს ზამთარშიც და ზაფხულშიც, ხო? მაგრამ აი ესეთი გამონათქვამი, რომ იმდენად ცივა, რომ ძაღლსაც კი არ გააგდებდა კაცი გარეთ და ამ დროს ჩვენი ვირი ამ სიცივესა და სუსხში გარეთ არის აღმოჩენილი. აქეთი არა. იქითი არა და რა ქნა როგორ გონია დადგა და ისევ პატრონს მეადგა. ანუ სიცივემ და სოსხმა წელი მოსწყვიტა და ისევ პატრონთან დაბრუნება გადაწყვიტა. აა შენ ის ვირი არა ხარ. აქაურობას გაეცალე თუ არ გინდა ტყავი გაგაძრო და ემუქრა პატრონი. იმიტომ რომ პატრონმა უკვე გამოსცადა მისი სიჯიუტე, მისი სიზარმაცე და უკვე აღარ უნდა მისი ხელახლა შეშვება. ანუ მეორედ გააგდო სახლიდან. ნახოთ, რა ბედი ეწევა უკვე ამ სიცივესა და სოსხში გარეთ დარჩენილ ჩვენს ვირს. ნეტა, როგორ გაუმკლავდება ეს აი ამ ზამთრის სოსხიან დღეებს. იარა, იარას და ზებრას გადაეყარა. დახატული სახედარი ეგონა. სახედარი იგივე ვირია ვირს. სხვანაირად სახედარს ეძახიან, ხო? ისინი ერთმანეთის სინონიმებია, ესე რომ ვთქვათ. და რადგან რაღაცით ჩამოგავდა ზებრა ვირს და ძალიან ბევრი რამით ჩამოგავდა, მხოლოდ გარეგნული ზოლებით განსხვავდებოდა, სიმაღლით ერთნი იყვნენ, ჩლიქოსნები იყვნენ ორივენ, ისინი ორივენი ბალახს წოვენ და ასე შემდეგ, გადაწყვიტა, რომ ეს იყო სახედარი, ოღონდ შეღებილი. და იფიქრა, ასეთი ზოლები რომ მქონდეს, პატრონი ვეღარ მიცნობს და თავლაში ისევ შემიშვებსო. ანუ როგორი არის ვირი გავიხსენოთ, ერთფერი, ხშირად გვხვდება რუხი ნაცრისფერი, მუქი ყავისფერი, მურა, მაგრამ როგორია ზებრა? ზოლიანი, შავთეთრი. და რა მოისურვა ვირმა? ვირმა მოისურვა, რომ ზებრასავით ზოლიანი გამხდარიყო, ამითი პატრონის თვალი აეხვია და პატრონს ისევ თავლაში შეეშვა. და რა ქნა? იშოვა მუქი ლურჯი საღებავი, მოიხატა ტანი ჩვენმა ჭკვიანმა ვირმა და დაბრუნდა უკან. მიადგა ჭიშკარს. ჭიშკარი არის დიდი კარები ღობესთან შესასვლელი. თავარი უს დიდ კარებს ჭიშკარს ეძახიან და აბაკუნდა. ანუ ბაკონი დაიწყო. ხმას არიღებს, არ მიცნოსო. ანუ რატომ არიღებს ხმას? ცნობილია, რომ ვირი ყროყინებს და მისი ყროყინი შორს ტყეშიც კი ისმის და ვირს ყროყინით იცნობდნენ, კარზე მიმდგარ ვირს. მაგრამ გადაწყვიტა, რომ ხმა არ ამოეღო. თითქოს რაღაც ჭკუა იხმარა აქ ვირმა. უკვე მისი მოხერხება ჩანს იმით, რომ ერთი მოიფიქრა, რომ ზოლები ზოლებით შეემოსა ტანი და მეორე ხმაც არ ამოეღო. ანუ თავისი თავი არ გაეყიდა თავისი ხმით. გამიხედეს გარეთ, გაუხარდათ. ეს ზებრა აქ საიდან გაჩნდაო? იმიტომ რომ ზებრა, როგორც ვიცით, საქართველოში ნაკლებად ბინადრობს, საერთოდაც უფრო აფრიკის ბინადარია და ძალიან უშიათად გვხვდება, პროსტორეთ გვხვდება ხოლმე ზოოპარკშიც. მაგრამ ნუ ეს ზებრა საიდან განჩნდა პატრონის სახლთან, არავინ იცოდა. ამიტომ ძალიან გაუხარდათ. ეს ზებრა აქ საიდან გაჩნდაო? გაუხეს თავლა და დაუყარეს თივა და ქერი. გასუქდა. ისევ ის მოხატული ვირი რა სჯობდა მის ყურებას, იმიტომ რომ უკვე გასუქებული და ლამაზი ჭრელი ზებრის გარეგნობის იყო ჩვენი სახედარი ამჟამად. სმაჭამა ჩვენი სახედარივით ყვარებია. აბა ნახოთ, როგორი მშრომელი ხარო და შეაბეს ურეკაში. ანუ პატრონი იხსენებს სახედარს, გაახსენდა მისი საქციელი, რომ სმა ჭამაში მარტი იყო მისი
სახედარი, ხოლო შრომაში ზანდი. ახლა გადაწყვიტა ეს გამოცადონ ზებრა როგორია. აღმოჩნდა, რომ ზებრაც სმაჭამაში მარტია. ახლა უნდა ნახონ როგორი იქნება ის შრომაში. და ამიტომ შეაბეს ურიკას. ამ მართლა ვირს კვლავ დავიწყებოდა ის უბედურება, რაც გადახდა. ანუ ნახეთ როგორ ჩანს ვირის შეუსმენელი გაუგონარი სიჯუტით სავსე ხასიათი და ვიწდა უცბად ის ტანჯვა რაც კი გამოულია და ისევ სანამ ცარიელ ურემს მიახრიალებდა კიდევ ხო მაგრამ ტვირთი რომ დაუდეს ანუ სიმძიმე რომ დაუმატეს ფეხი ისევ მიასო იმეორე მიასო ანუ ერთ ადგილზე თითქოს მიელურსმა მიეჭედა ერთი ადგილიდან აღარ იძვროდა აა როგორ გონიათ მიხვდა თუ არა პატრონი ეს რომ მისი სახედარი იყო რამგან რითი მიამსგავსა ის თავის სახედარს ის ხომ გარეგნულად ზებრასავი ძოლიანი იყო აა შენ ტყავი გადაგიღებავს თორემ რა ვირიც იყავი ის ვირი დარჩენილ ხარ მოდი გავიხსენოთ ახლა ერთი მოთხრობა უქნარა იაკობ გოგებაშვილის მოთხრობა როდესაც უქნარას და ზარმაც ბიჭს დასინოდნენ და ერთხელაც გადაწყვიტა რომ წასულიყო ტანისამოსი გამოეცვალა და იფიქრა რომ მას შემდეგ რაც ტანისამოს გამოეცვლა მას აღარ დასცინებდნენ მაგრამ როდესაც წავიდა და პიჯაკი ჩაიცვა მეორე დღეს უფრო მეტად დასცინეს შემდეგ მეზობელმა უთხრა ბიჭო, ხასიათი უნდა გამოიწვა, ტანსაცმელს კი ნუიცვლი, ხასიათი გამოიცვალე, იშრომე და პატივი დაგედებაო. ანუ ჩვენი ვირი რაც არ უნდა გარეგნულად ლამაზი ყოფილიყო, როგორც ხედავთ, დამშვენდა და გალამაზდა ზებრასავით, მაგრამ ისევ ისე უშრომელი და ზარმაცი დარჩა. ამიტომ ჯობია ხასიათი გამოიცვალო გარეგნული იერის ცვლილებას, ხო? თუ გავიხსენებთ ისევ იმ მოთხრობა უქნარედან. საწყალი ჩვენი ვირი რა გონიათ რა ელოდებოდა რა თქმა უნდა ისევ გააგდო პატრონმა ისევ ტყე ღრეში წოწიალში გელს გადაეყარა აი შემოდის ახალი ეპიზოდურ როლში პერსონაჟი მგელი და როგორ გონიათ მგელი რა ხერს დააყრიდა კარგადაც მოგეხსენებათ რა ხერს დააყრიდა მშიერი ზამთარში მოძუნძულე მგელი ჩვენს ვირს. ჩვენი მოთხრობის სათაური იყო ვირის ჭკუა და ნახოთ აი რაში გამომჟღავნდა ჩვენი ვირის ჭკუა აღმოჩნდა რომ რაღაც ნაწილში იყო შედარებით ჭკვიანი იქ ზებრასავით შეიღება იქ გადაწყვიტა რომ თავ პატრონის მისდგომოდა კარს მაგრამ საბოლოოდ მისმა ხასიათმა მისმა სიჯიუტემ და სიზარმაცემ დაძლია და თავი ბოლომდე ვერ შეინარჩუნა ისეთად როგორიც სურდა რომ ყოფილიყო მოდი შევხედოთ დაფას და გავიხსენოთ ჩვენი მოთხრობის მოკლე შინაარსი გავიხსენოთ ვირის ჭკუა ერქვა ჩვენს მოთხრობას ხომ? ანუ ვირი. მოდი ნახოთ, როგორი ცხოველია ვირი. ჩამოთავოთ რაღაც თვისებები მისი. შინაური ცხოველი, ჯიუტი, ყროყინებს, ნუ ნაცრისფერია, რომ გვხვდება საქართველოსშიც. მის ნაშიერს ქვია ჩოჩორი. და აქვე მინდა გაგახსენოთ ზებრა, რადგან მან ზებრასავით შეიღება გარეგნული ფორმა. როგორია ზებრა? ვირისგან განსხვავებით გარეული ცხოველი ძირითადად ბინადრობს აფრიკაში აქვს ზოლებიანი სხეული ძირითადად შავ თეთრი და ხმასაც არ გამოსცემს ვირივით არ ყროყინებს რა საერთო აქვს ამ ორ ცხოველს ისინი ორივე ჩლიქოსნები არიან იერითაც კი ჩამოგვანან ერთმანეთს არიან დაბალბეწვიანი ცხოველები სიმაღლითაც თითქოს ერთი სიმაღლისანი არიან არიან ბალახის მჭამელები და ორივესთვის დამახასიათებელია პატარა ქოჩორი ეხლა მოთხრობის მიხედვით როგორი იყო ჩვენი ვირი მოთხრობის გმირებს თუ გავიხსენებთ ეს იყო ვირი და პატრონი ხო ძირითადი პერსონაჟები როგორი იყო ეს ვირი ეს იყო ოჩანი ანუ იგივე ჯიუტი წინ დაუხედავი რადგან წინ არ ეხედავდა რა შეიძლება მოსლო და მას შემდეგ ჭამაში მარდი, შრომაში ზანტი. ანუ ჭამის დროს საკმაოდ სწრაფი იყო, შრომის დროს ზანტი, ნელი და ზარმაცი. გულმა ვიწყი, სად ჩანს რომ გულმა ვიწყია, იქ რომ სულ დაავიწყდა რა დღე გადახდა, როდესაც ქუჩაში დაწოწიალობდა პატრონის გარეშე. დაუდევარი. ხოლო როგორია პატრონი? პატრონი დაუკვირებელი.
სად ჩანს რომ დაუკვირებელი არ დაუკვირდა, როდესაც ზებრასავით შეღებილი სახე დარე მიადგა, ისევ ის ვირი ხომ არისო. ცოტა ბრაზიანი, სად ჩანს რომ რამდენჯელმე გააგდო მან ცხოველი სახლიდან და თუმცა შრომის მოყვარეა, რადგან მას მოსწონს ისეთი სახე დარე, რომელიც შრომობს და გამოდის, რომ თვითონაც შრომისთვის არის, უფრო მეტად მომართული და შრომისაკენ. მე მითხოვოთ რომ დახატოთ სახედარიც და ზებრაც და მოძებნოთ მათ შორის მსგავსება და განსხვავება. ამით გემშვიდობებით, კეთილი სურვილებით. მომავალ შეხვედრამდე.